მამა, მეც გითამაშები, ერთად ვითამაშოთ, დავაჯიბროთ. შენ ხო იცი მე რა თამაშიც მაქვს და შენც ხო გაქვს გადმოწერილი შენ ტელეფონში და დავაჯიბროთ ერთმანეთს, აბა ვინ მოუგებს? კარგი შვილო, დავაჯიბროთ, გაგეცლები და დაჯექი. ნინო გაიწიე, უნდა გავიდე. ოჰ, კაი კაცო. მეც მინდა თამაში. არ გვაქვს მეტი კომპიუტერი და ტელეფონი, რომ ითამაშო. კარგი, კარგი, უფ. ნიკა, დააჯინე გოგოს პატივი ეცი. არა, ეს ბრძოლებზეა თამაში და მაგას არც მოეწონება და არ დავაჯე. აა, ბრძოლებზეა? ხო, მაშინ არ მინდა კაცო. დაიწყო! ცოტა ხნის შემდეგ. არა, წავაგეთ ჩემი კაი, რანაირად წავაგეთ. ნიკა, რა იყო, რანაირად მოგვიგე? ოხ. წავაგეთ, დავდო ეს ტელეფონიც. ისე მე წავედი მულტფილმს ვუყურო. მეც მინდა, თან დე და მოამზადებს რაღაცებს. წამოდი მოვიფიქროთ და ჩავრთოთ. კარგი, წამოდი. კაი, რა ჩავრთოთ? რავი, აბა, მე ქუთაისში რო ვიყავი, რაღაცა შტერობა მულტფილმებს მაყურებინები და ჩემი და. აა, ცუდია. ისე მე მოვიფიქრე, ჩხიფთა ქორწილი ჩავრთოთ, გინდა? კი. ხო, თან არც მე არ მაქვს ნაყურები და აბა, ვუყუროთ. ჯენ გაიხარე შვილო. ზაქარა, გავიზრდები და მე ვიცი. მეც ასეთი ვაჟკაცი ვიყავი ახალგაზრდობაში. ტრაბახობს. აუ, რა კარგი იყო, გავერთე. ხო, კაი იყო, მეც მომეწონა, ძალიან გავერთე. ისე ახლა რა გავაკეთოთ? ასე ხო არ დავჯდებით? რავი, აბა. აა, ნიკა, მალე ჩაიცვი, ძიოდა გაქვს დღეს, ხომ არ დაგავიწყდა? აა, ხო, სულ დამავიწყდა, ახლავე ჩავიცმევ. მეც მინდა წამოსვლა. კაი შვილო, შენც წამოდი. მე ჩავიცვი უკვე, თქვენ მზად ხართ, წავიდეთ მალე. ჩვენ აქეთ დაველოდოთ, ეხლა ნიკას ვარჯიში ეწყება და. გამარჯობა ნიკა, როგორ ხარ? კარგად მას, ბავშვები სად არიან? აი ბავშვებიც მოვლენ ეხლა, იქით არიან გასულები, იცვლიან და. მოვედი. აბა დაიწყეთ შეჯიბრი. მიდი ნიკა, უნდა მოუგო. მიდი ნიკა, უნდა მოუგო. მიდი ნიკა. 3 2 1, დაიწყეთ! მოდი აქა, ვერაფერს ვერ მიზამ. ნახავთ რასაც გიზავ. ეხლა უყურე. არა, წავაგე. ავეგრე, მოვიგე. აბა რა, ხო გითხარი მოგიგებთ ხო? არა, წავაგე. არა, ნიკა, როგორ დაგამარცხა? ჭრელად დავამარცხე. რა შვილო, რამდენს ოხ, რა რამდენს ტლიკინებ, ხო არ გინდა ეხლა ურტულში იმ ხელზე შეგაგდო. მოვინდო მაგ ტლიკინი. წამოვდგე ფეხზე. ნიკა, როგორ წავედი? წავედით. ოფ, წავედი გოგო, ხორცი მოგიმზადოთ, იმ დღეს ვერ შევიდგეთ გემრიელად. კაი, მიდი, წადი. აუ ხო, მშია მეც. ოჰ, მოვედი შევწვა. ოჰ, მოდით შევწვი. მოვედით. ცოტა ხნის შემდეგ. უფ, ჭამეთ საჭმელი, ეხლა დავწვეთ რა, მეძინება. აუ, კაი შვილო, დავწვეთ. აუ, რა გემრიელი იყო, ჩემ სახლში უგემურ საჭმელებს აკეთებენ. არ ხუმრობ..